სალამი მეგობრებო. გამარჯობა. აი ეს არის რაც მიჭირავს დასკვნა პარლამენტის დროებით საგამოძიებო კომისიის დასკვნა წულუკიანის კომისიას რომ ვეძახით და გავეცანი რაც ეჭვი გქონდა მთელ საქართველოს რა თქმა უნდა ის დადასტურდა მთელი რიგი დანაშაულები რეჟიმის, ნაცური რეჟიმის ძალიან მნიშვნელოვანი დასკვნა არის როგორც ცნობილია ეს დასკვნა გადავა საკონსტიტუციო სასამართლოში და არჩევნების შემდეგ დიდი ალბათობით ეხლა სასამართლოს საქმეში ვერანაირად ჩაერევა, მაგრამ დასკვნას რო უყურებ, აქ ძალიან ბევრი ფიცი და მტკიცი ამას არ უნდა, დიდი ალბათობით აიგრძალება ეს მაიმუნობა, ეს სასტიკი მაიმუნობა და დავისვენებთ. ნუ ყოველ შემთხვევაში ესეთ პარპაშის უფლება არ ექნებათ და დღეს ამ დასკვნის გამოქვეყნების დღეს აკაცუკების ძალიან დიდი რაოდენობა შეიკრიბა ბავშვების, რომელსაც თავს ურევენ, ტვინს ურევენ და პოლიცია იძულებული იქნა დროებით დაეკავებინა ეს ხალხი და მე უბრალოდ ვინც ამ ბავშვებს ზურგს უკან არის ამოფარებული, არც ერთი პოლიტიკოსი არ იყო დაკავებული, არც ერთი. რა თქმა უნდა. არც ერთი ესეთი ბობოლა მდიდარი NGO-ს მესვეული. არის თავიდან ბოლომდე ამათი ინიციირებული და პატარა ბავშვებს რო შეაჩეჩებ ახალგაზრდებს, რო შეაჩეჩებ პოლიციას აი ეს სიტუაცია და ესეც მე მგონი ძალიან მალე დასრულდება და დამთავრდება. რა თქმა უნდა, წულუკიანზე ბინძური შეტევა, რომელიც სულ ცოტა ხნის წინ გახორციელდა, სწორედ აი ამ კომისიის წარმატებულ საქმიანობას უკავშირდება, სერიოზული ინტერია თიანაცების ოდითგანვე და ეს სიბინძური უბრალოდ ვერ შეაშინებს მას. კი ბატონო, დავიწყოთ მაშინ გეგელით. გეგელი გავუშვით. ქართველი გეგელი. ვფიქრობ, რომ ჯამში ქოცური პროექტი არის განწირული, იმიტომ რომ მას ქვეყნის შიგნით არ ხავს უხრები. იმიტომ რომ ევროკომისარია და ის არის აი კიდევ ერთხელ უნდა შევადარო, როგორც აი ხე, რომელსაც ფესვები არ გააჩნია. მადლობა. ვერ იკვებება. ამიტომ ეს რეჟიმი ძალიან მალე ჩამოხდა. ძალიან მალე ბიჭო, იცი რა არის? ის არის, რა ქვია, ეს ევროკავშირის დროშაც როგორც მე მგონია, იმიტომ უკეთია რომ ხო ევროკომისარია თვითონ. ეგ ევროკომისარია, ხო? ხო და მაგიტო ხა ბაჭო რა კითხვები. მქონდა რომ რაღაცა ევროკომისარი. რაღაცა კითხვები გიჩნდება ისეთი, რომელსაც მე ვარ პროცესს დირკა ქონდა და ხატი ვარსკვლავებით. რომელსაც პასუხი ძალიან მარტივია. დირკა არა, ხრელი. არა, მაგას დირკა ქონდა. ქოცური პროექტი განწირულია. სხვა შორის ეს პროექტების მენეჯერია და კარგად იცის. იცის რა პროექტის, აი სუსტი წერტილი სადაკ პროექტს პირველი. საშინლად ძველი ანეკდოტი რო არის, რომ კახელი გოგონა სტუდენტი რო ჩააბარებს, აბიტურიენტი რო ჩააგდეს და რა მიიღო 5 და იცის და შეეკითხება. დაახლოებით აი ესეთი ადამიანი იცის, გძნობს. მაგრამ თან როგორ დაახასიათა არის პროექტების მენეჯერი. მაგრამ თან როგორ დაახასიათა პოეტურა. მეტაფორა, მეტაფორული აზროვნება ეს არის ხე, რომელსაც ფესვები არ გააჩნია. აბა როგორ გადმული, აბა როგორ დგას ერთი უფესო ხე. ბიჭო, მაგის ორმა შეფმა ძალიან მაგარი ჭკუა იხმარა, გერი და პროცესები. ეხა ვიღაცის შეწვნენ და რომ გამოვლენ იტყვია რომ აი ჩვენ რო ყოფილიყავი ძმაო, ყველაფერი კარგად იქნებოდა, მაგრამ ალოკე მოერქნა ვერაფერი. ბოტანიკოსი გამომიხტევა დიდ პოსტს დამიწერს, იცი რა არსებობს რაღაცა ერთი ხე, რომელიც ესე დგას. გამოგვიყვით ეგეთე პირველ. კაი. ლიაკა ხოშტარია გავუშვათ. ლიაკა საქართველოს წარმოადგენს უმრავლესობა, რომელიც იბრძვის და ჩვენ ახლა რაც არ უნდა რთული პერიოდები გქონდეს გავლილი, იქნება ეს პოლიტიკური კლასი თუ ჩვენი თანამოქალაქეები. უნდა მოვიკრიბოთ ძალები, 13-ში გამოვიდეთ და ვაჩვენოთ, რომ ეს ქვეყანა გვეკუთვნის ჩვენ და არ ვაპირებთ რუსულ ოცნებას ის დაუთმოთ. კაცრავად, ვერ გავიგეთ, 13-ში გამოდიან? რომელ 13-ს გამოდიან? არა, 4 ოქტომბერს არ გვამთავრებენ? ეგ 4 ოქტომბერს არის კლიმაქსი. 4 ოქტომბერს არის დასკვნითი ეტაპი უკვე. არა მეუნებიან თარიღებს კიდევ ერთხელ 13 სექტემბერია 13 სექტემბერს გამოდიან და გვამთავრებენ მე არა შალვა რაც დავჭით 27-ში შალვა რა გჭირს შენ კიდე 13 სექტემბერს იწყება პრელუდია და 4-ში არის კლიმაქსი რისი აქტი აქტი ჩვენი აქტი მე პენეტრაცია ო აქტი არის შუაში არა ჩვენ მუდმივად პენეტრირებთ ლებსონს ჩამოვდივარ რომ შემდეგი აქცია იქნება 23 ბიჭო აი რაღაცა ის მგონია რომ აი ეხლა უნდა განმეორდეს ვარდების რევოლუცია და არა მე მგონი რაღაცა ცხარა ესენი ხო 10 ნაწილად არიან დაშლები და ყველა თავის თარიღს აწვება მე მგონი
ესენი ხო ისინი არიან სალომესთან დიდი რუიანი. ეგრეთ წოდებულ პრეზიდენტთან რო არიან ხო ამაზე დიდი რუიანი მე არ მინახავს. უფროსი ხარ. მორალური სახე რო სოფლიო ისტორიაში ყველაზე დიდი რუიანია, რაც კი გაერთიანება. მართლობის ნიშანია. არა, ეგ ხომ არა, ვაფშე დიდი რუიანი რა. აი ესეთი ვარშავას მეორკა. ესეთი გაერთიანება მე არ მინახავს. და ასევე მინდა ეს სკრინი რო გაუშვათ, იმიტომ რომ ეთანადება დროს ნახეთ გაუშვით. აჰა. კახა. ეს ის აქცია აღარ უნდა შეწყდეს ხო. პოლტომას ანდერსონი. პირდაპირ აქციების ფასია. კარკოვსკის სამართალ მემკვიდრე საქართველოში. ეს თვითონაც რეჟისორია თუ მარტო მსახიობია? მე არც ამის ნამსახიობა არ მაქვს. პატა მანჯგალაძე გაუშვით. მე მაგ ნახე, ჩემი თორე დაკარიშ. პატა მანჯგალაძე. აი როგორ წარმოგიდგენიათ, როგორ მშვიდობიანად როგორ ემხობა. როგორ ემხობა ბევრი ხალხი შეიკრიბებით და ივანიშვილი დაინახავს და თვით დამხობას ეკრიბა. შორს აწავალ, ძალიან მაინტერესებს ეს თემები და ბევრი მაგალითის მოყვანა შემიძლია. 2003 წელი გავიხსენოთ, საქართველოში ხავრდოვანი რევოლუცია. აჩერეთ მეგობრებო, აი მე მახსოვს ძალიან კარგად. ხავრდოვანი რევოლუცია მოხდა, იმიტომ რომ საწყალ შევნადეს განუდგა აბსოლუტურად ყველა. მე მგონი პირადი პირფარეშიც კი ყველა განუდგა. და უღალატეს და მე მგონი შევარდნაძემაც ხელი შეუწყო მე მაგ პროცესს. უფროსი განუდგა მეგობრებო. მე ხო იქ ვიყავი და ვხედავდი. რეჟიმი თანამშრომლობდა შევარდნაძე რეჟიმი თანამშრომლობდა სააკაშვილთან. ეს განდგომა არ ყოფილა, ну, თქვათ უეცარი აქტი. ეს იყო პროცესი, სადაც ინსტიტუციები როგორც ასეთი არ არსებობდა, არსებობდა მხოლოდ რიტორიკა და ინსტიტუციები, სახელმწიფო ინსტიტუტები არ იყო ძლიერი. დღევანდელი სახელმწიფო ინსტიტუტები არის საქართველოს დამოუკიდებელ ისტორიაში ყველაზე ძლიერი სახელმწიფო ინსტიტუტები. ხო, არა, საქმე იქამდე მივიდა, რომ კაცი გამოდიოდა პრეზიდენტი დარბაზში, დაცვა ყავდა იქ, თები, ავტომატები და სპეცრაზმი და ტიპები შეიჭრნენ, იარაღიანი ტიპები შეიჭრნენ დარბაზში და ეს გააქცუნეს. ნუ მოკლედ და მე ასახელებს ფაშინიანს. და ფაშინიანი რომ მოვიდა, ფაშინიანი ახლა სად არის, ვისთან დადის და ვისთან დაიარება და ვინ ჩაიხუტა, კი ვიცით, აგერ ხედავთ ჩვენ და რა ვიცი, არ გაწყობთ ფაშინიანის მაგალითი. აღარ აწყობთ. ფაშინიანი ძალიან სტრანი ტიპია. ხან აწყობთ ფაშინიანის მაგალითი აკაც უკებს, ხან არა. გააჩნია რა. ფაშინიანი რამდენიმე დღის წინ პუტინთან იყო და ისე შეხვდა, რომ რამდენიხანი არ ვიდახი ქართო და მადლობაო და ბოდიშიო და ხარავდა. ანა წიტლიძე, რომელიც არის მოზგი, ცარელი მოზგია, მეტი არაფერი არ არის, ანა წიტლიძე გაუშვათ. აქ მარტო გახარიანზე არ არის, აქ ლელოზეც არის. ლელოს მოუწევს, რომ კითხვებზე გასცეს პასუხი. გახარიას განცხადება ისინი უკვე პარტნიორები არიან, ხო, ოფიციალური პარტნიორები. შესაბამისად, ნებისმიერი მისი განცხადება, რა თქმა უნდა, არის ლელოს პასუხისმგებლობა. ეხლა უნდა გამოგძანდეს კოპრაძე, თბილისის ვითომ გამოგლიჯვაზე რო არის და უნდა თქვას, ეთანხმება თუ არა იმ განცხადებებს, რა განცხადებას გუშინ გახარიამ გააკეთა საპარლამენტო მანდატებთან დაკავშირებით, იმიტომ რომ ყველა გახარიას ქმედებაზე პასუხისმგებლობა არის ლელოზეც და გახარიამ რაც ვერ კომენტირებ. ანუ იმდენად დაბალი დონეა, ანუ ისეთი რაღაცა მიშინაევაზნია ოკუპანტები თაგვების ბრძოლა რა, ოიტყვიან რომ რა განცხადებებს ვინას აკეთებს, მარტო ის რომ გამოვიდა ეს ჯიგარი. მაგრამ უნდა გამოვიდეს. ხო, და ახსნას. მე ვემხრობ. არა, უნდა შევიდეთო პარლამენტში, ხო თქვა იმან. კი, ალოყე და კუპრაძე უნდა გამოვიდნენ და უნდა თქვან ეთანხმებიან თუ არა მათ კოალიციის ერთ-ერთ ლიდერს გახარიას იმ ნათქვამში, რომ შეცდომა იყო მანდატებზე უარის საპარლამენტოებზე უარის თქვა. ნალავცა იძვერბიჟით გიორგი შარაშიძე, შეგახსენებთ ეს არის რომელიღაცა ჟურნალის რედაქტორი, ბიძინა ივანიშვილთან აქ აღებული ინტერვიუ და მომხრე იყო ოცნების რას მიყურებ. მიმდინარე ჟურნალის რაიმე ეხლა ბევრი ჟურნალი ჰქონდა, მაგრამ ეხლა აქვს თუ არა ჟურნალი და მომრობლად გადახდა. აი შევხედავ და დაინახავ. გაუშვით თუ შეიძლება. თუ ქვეყანაში იქნება ისეთი სიტუაცია, როდესაც დავრწმუნდებით, რომ ყველა რესურსი ამოიწურა და ოცნებას ვერ ვასუსტებთ სხვა გზებით და ამისთვის ერთწლიანი პერიოდი მე ვფიქრობ, რომ საკმარისია და ერთადერთი გზა რჩება თუნდაც საპარლამენტო ტრიბუნიდან, საპარლამენტო პლატფორმიდან მივაყენოთ პოლიტიკური დარტყმები ოცნებას და ქართული ხალხი მართლაც აი ამ მოძალადი და მოღალატე რეჟიმის წინაშე პირისპირად დავტოვოთ, მაშინ ამ გადაწყვეტილებას ჩვენ გადავხედავთ, ეხლა როგორც მინიმუმ, ხო? ანუ პარლამენტში. რო გადახედავენ მე რა. არა. ამართლებს პარლამენტში შესვლას რა.
აი სუშიდა ბაზარია თავიდან ბოლომდე ჩვენ არ გვეხება ნომინალური როჟა არის ამიტომ არანაირ მნიშვნელობა არავინ აღარ აქვს იქ და გაექცა ყველა ხომ არა ანუ რომს გადახეხა რო თქვა სულ რო კი ყველას გვინდა შესვლა მაინც ვერ შევლენ და აზრი просто სინამდვილეში იქნებიან თინა ხიდაშელი არის ძალიან საინტერესო მეგობრებო ტაივანის აგენტი მე დიდი ხანი ამას ვამბობ და ამაში ვარ აბსოლუტურად დარწმუნებული 4 ოქტომბრის შემდეგ მას ექნება მცდელობა ამ ქვეყანაში დიქტატურა დაამყაროს პირდაპირი სწორხაზოვანი საბჭოური დიქტატურა დაამყაროს და სამწუხაროდ როდესაც ის ამისთვის ემზადება ქართული პოლიტიკური ოპოზიციური სპექტრი ემზადება იმისთვის რომ 5 ოქტომბერს დილით პრესკონფერენციები გამართონ ერთმანეთის მიყოლებით და ერთმანეთს დააბრალონ ის რაც მოხდება 4 ოქტომბერს გნებავთ ქუჩაში და გნებავთ საარჩევნო ყუთებთან. აი ეს არის ყველაზე მთავარი პრობლემა რომელშიც ახლა ჩვენ ვიმყოფებთ. მე მგონია რომ ჩვენ უკვე დიქტატურა გვაქვს. დიქტატურა ჩვენ ანუ 4 ოქტომბრის მერე ვხარდით. დიქტატურა მე რა მაინტერესებს რომ თინა ხიდაშელის აზრით რისთვის უნდა ემზადებოდნენ მაგათ ჰქონდათ მომენტი იყო დრო და მომენტი მოლოტოვის კოქტეილებს ამზადებდნენ და ინახავდნენ ოფისებში ფეერვერკებს და გარკვეულწილად იარაღსაც ალბათ და არ გაამართლა ამ გეგმამ და ეხა რა უნდა ის პლასმასის ბუსადაა მამის ქმარი არა კაცო მამის ქმარი გავს ის რა ბროლიზმის ნომინანტი რა ქვია ტყვიას რო შუბლით ეტაკება სადა ბუს შეიძლება ვიზუალურად გავს თორე ბუ ძალიან ფილოსოფია კეთილშობილი რატოა არა რა ის კეთილშობილი ტაცებელი არის პახოდუ და მაგარი ტიპი არის ძალიან კეთილშობილი და ვაფშე ბუ იმენა როჟაა კურდული ცხოველია ვირთხებს ერთის რა და კაროჩე სერიოზული ტიპია რა ბუს გავს ის რა ქვია მეც ყოველთა სამყარო პროგრამებასება კვარი გავს უსუფაშვილი ბუს გავს ეხა ვიზუალურად ბუს გავს ბუს კი არ გავს ჭოც გავს აი ჰა ბუს არა ბუს უფრო რაღაცნაირად აი შეიძლება შეადარო პანდას ოღონდ იმასაც არ გავს კი კოალა შეიძლება ხო კოალა შეიძლება შეადარო შეიძლება რაღაცნაირი აი მოწყენილი ენოტები რო არიან რაღაც არა არ ვზავადობ აი ეგეც შეიძლება ბუ ბიჭო არის ვენა რახან მეტი საკომენტარებელი დებილების კომენტარს ახლა მაგაზე უბრალოდ მაინტერესებს რომ აი ეს თინა ხიდაშელი ხო რას თავაზობს რომ აი პრესკონფერენციები კი არ უნდა გამართონ ბარიკადები უნდა გამართონ აი რა ისკენ მოგიწოდებს თვითონ გამოვა ბარიკადებზე ბიჭო იმისკენ იმათ მოუწოდებს როგორც 5 წლის წინ ის მოუწოდებდა რა ქვია ბოცო რომ ახალგაზრდებმა იო მეთოდო სამოქალაქო ომი დაიწყათ რეალურად მაგისკენ მოუწოდებს უბრალოდ სხვა სიტყვებით ეს არის ოჯახის წარმომადგენელი, რომლის პატრიარქის, ანუ სუფა ამბობდა, რომ მეო ჩემს შვილებს ვისთვის კი არ ვსდიო, რომ საქართველოს დაჭირდა იომონა. ხო, არა, დამშვილებიო, არ ჯარში გაუშვა და არც ომში. კი ბატონო. გიშტამარა, რომელიც რატო უშვებს პატიურებით ემუქრება. გასავლელია ეთიკის საკითხები, თამარ შეგოლაშვილს საერთოდ უნდა გაუშვათ თუ არა, იმიტომ რომ მე ადრეს ვიცოდი, ახლა ძალიან ბევრი დარწმუნდა ამაში, რომ გარკვეულად კორექტულად როგორ ვთქვა ფსიქიკური აშლილობა თუ რა არის იცი რა არის მენტალური ჯანმრთელობის პრობლემები ძალიან სუსტი და მსუბუქი რა თქვა მე ამის დამი მე მგონია რომ არა მე მგონია რომ ძალიან ძველმოდური მეთოდია ეს მედიკამენტოზურ მკურნალობას აღარ ექვემდება ეს არის ძველი სრულად არაჰუმანური და მე ვემიჯნები არა ელექტროშოკით არა სადგისით უფრო სკაფერტი ჩართვა და ლობოტომია ერთი რა ხო იმიტომ რომ მან სავარაუდოდ თამარას თავის მორიგ სიშლეგის ნაკადში როდესაც ბლოგს გააკეთებს მოგიძღვნეს იმ თავს კინემატოგრაფიდან სადაც რენდალ ვაკმერფის პერსონაჟი ხდება ბოლოს თამარას აქ ძალიან კაფიო დამოკიდებულება რისაკმე რომ მე იმიტომ ვიგინებიო მათ შორისო რომ მეო კონცეფტის მედია მაშოკებსო და ჩვენც არ არის დინამიკი რომ ვერთობით თუმცა ეს რომ მე მეცაც ვეთქვი მას შეუძლია უფრო სხვა მეთოდებსაც მიმართოს და უფრო გავაშუქებს კონსული მედია სიგიჟე ეგრო აღებული რა კუკუშკა ხო ვიღაცა გუგულის ბუდეს გადო ანუ რენდალ მაკმერფი ვარო მაგას პატრონს რა я бы хоть попытался სადემაინსო კი ძალიან სერიოზულია და ზოგადად გიჟების სხვა ფუკო როგორც მიმოიხილავს ჯერ
სასაცილოები იყვნენ, მასხარები, სენით გელაპარაკებოდნენ, მერე ბრძენები გახდნენ, მერე ჩაუკეტეთ, მერე გამოვიყვანეთ და წამლებით ჩაუნაცვლეთ და მაგრამ სიგიჟე და სიბრძნე ყოველთვის თანაარსებობს ისტორიაში, სხვათა შორის, ნიჩიანურად. სხვათა შორის გაგვიგრძელდა სიტყვა, მაგრამ ისიც უნდა ვთქვათ, რომ აი პოლიტიკაში ეგეთი ხალხი რაღაცნაირად უნდა შეზღუდო რა. ფსიქო. ხო. ფსიქო არა. მანქანის ტარება, ხო, მანქანის ტარება. იარაღ ჭირდება ფსიქო, პრავა ჭირდება ფსიქო და ეხლა იმას რა ვქნა. ხალხის ბედის გადაწყვეტას არ ჭირდება ფსიქო. აი ესე გაუშვათ ისე. ამჯერად გახარია. კატავერ შეწუდა ძეხვსაო, პარასკევია დღესაო და კვახე იყო ის ყურძენი, დამაკვნეტა და კბილებსაო. ხო გაგიგიათ ესეთი რაღაც. ეხლა ვერ გაძლო, ნების ყოფა არ იყო, გაიქცა. ეხლა იქიდან დგას და ვარი მორარები, ნელსონ მონდელა. ძალიან სერიოზული გია. ვარი მოკორეს. ვაფშე ხვდები და დომხალი აქ თავში. კი. დამაკვნეტდაო. მოკვეთ და კბილებს დამაკონეთ. ნუ ერთეგი არ არის. სხვა შორის ამ ანდაზაზე დაიწვა მიშაც. რაღაც მიშა ხო მაგრა ენძრევა. ლექსის ის დრო უნდა რა ქვია. პერფორმანსი თუ აქვს რომ ლექსი უნდა თქვას ან მეფხისტყაოსნი და რაღაცა ციტირება ან ანდაზა პასტაენა ეშლება. პასტაენა ვაფშე სხვა რაღაცას ამბობს და დაახლოებით ლიბერალები კი არა და ეს პაროდა ხო ეგეთია რა. გასაგებია. გახარიაზე ვეთანხმები ეს სხვა შორის. აბა iPhone-ა. თინა მოგუჩაო. თინა. მაქსიმალურ ამოცანად, რა თქმა უნდა დავისახოთ რეჟიმის ცვლილება. მაგრამ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ხა თქვენ ბატონი პაატა ახსენეთ, მაგრამ ნებისმიერი სხვა ადამიანი, ხო, სარწმუნებული ვარ, რომელიც პასუხისმგებლობით ეკიდება ისეთ მნიშვნელოვან მოვლენას, როგორიც არის არაძალადობრივი მშვიდობიანი რევოლუცია და ივანიშვილის რუსული რეჟიმის 13 წლიანი მმართველობის დასრულება, ყველას ძალიან კარგად გვესმის, რომ ეს არის დამოკიდებული ხალხზე. ამიტომ არის მნიშვნელოვანი რომ აქ ყურადღება არის მისაქცევის შემდეგ რამეზე, რომ თვითონ ამ პარტიაშიც, მიშას პარტიაში ხაბე ებრძვის ამ კოალიცია. ეს iOS რომელია? მე ნახე როგორ შეთავაზე მაქვს. თინა შეხედე პადაგრევ ზეიდათული დამტენი. ეს ზეიდან სვერხუ ზეიდან. ელი დღე არ დაგიჯდება ზვა. აბა. ჰოპ, თან ეწებება, ნახე, დაჟე, პროსტა და იმაზე кейსზეც კი ეწებება. ისა ერთი მანახე. არ გვინდა საი გამოიწერე? კაია? კი. ხო, ერთი ფოტო მინდა გავუშვა. ხდებია გავუსწორდება? ხემა და რამდენ ხანში ერთხელ უნდა დაწერე? გაჩერდი, ეხა არ შეიძლება კომერციული პროდუქტია. არა, ეს არ არის კომერციული, ეს არ არის პროდუქტი. ხო და ჩვენ ეხა ვა. ერთი დღე დაგდანს, მე სახში მიხოლ დატენ, დილით წამოიღე. ანუ ესეც და ესეც ერთად უნდა. კუნძულ დაბუկოს ველურება დაინახეს სარკე. განასახიერეს. ვა! როგორ მიეწევა გაგიხარდა. გაგისორდა რა. მე ვარა მაგარი. აიგე, მოიცახემეთ გა. მაგრა დავიწვი. შენსაც არ მიეწებება. როგორ არ მიეწება? არ მიეწებება. iPhone-ი არა. კი, მიეწება. ეგ უფრო მაგარია, აზე ხარ ცო. შენი Android-ია ძმაო. არა ძმაო, მე არ მინდა. თქვენ ვინ ხალხისკენ არა. ჯოზანამ გადაცემა დამნავდება, მათყო ვერა ვიტამაშე. ხო, კარგი. ეხლა უბრალოდ მაგარი ფოტო უნდა შემოვაგორო, ფოტო დღევანდელი აქციიდან კადრი. ბაუში ნახე რა მაგარია. შეხედე. ლელო იუდა. ხო. ეს მგონია ფოტო არის, ამ ფოტოს ქვია. მადლობ. ერთი წუთით დატოვეთ ეს ფოტო და ჩვენს გამოგვაჩინეთ თუ შეიძლება. ამ ფოტოს ქვია მოვიდა მლესავი, დადგა ბაჭი. ეს ოღონდ ველოდან ხო არ არის კაცო, ეს კუტაბიჭია. კუტაბიჭი, მაგრამ როგორ დგას? არა, ფოტო მასკი არ ეხება, პროსტა დავალებაა, რომ აი ესეთი აგრესიული ჯგუფმა მოიფიქრა, ესეთი კრეატივი, რომ ყველა ეთერში უნდა დადგეს ეს ბანერი, რომ ლელო იუდა. თემაო. გახარია რატო არ არის იუდა? ლელოელია ის. ვინ? გეგელი? აუ გახარიაზე გავიკეთ, მე საქართველოს თხრისო იქო, გერმანია ორი ლაპატკითო რა. მარტო მუშაობდა მე რავი, როდის იქნა. აი მეგობრებო, ბუ ახსენე და ხელში ტოტი დაიჭირეო, გაუშვით უსუფაშვილი. ამ კინკლაობას კი უნდა გადავყვეთ, ეს გზა სწორია თუ ის გზა სწორია. ჩემი აზრით, ყველა შესაძლო გზა, რომელზეც თუნდაც ერთი მოქალაქე დადგება. აი ხვალ ერთმა მოქალაქემ რომ გადაწყვიტოს, რომ მას
ასე წარმოუდგენია თავისი წვლილის შეტანა ამ პროცესში. ერთი ადამიანის აქციას აანონსებს და დგება და რაღაცას ითხოვს, რაღაცას აპროტესტებს. ამას სოლიდარობა უნდა გამოუცხადო და ის კი არა რომ მოხსენი შენი პოსტი და აუცილებლად წამოდი არჩევნებზე. ან წამოდი იმ საპროტესტო აქციაზე, სადაც მე გეძახი. ანუ ჩვენ ამ პროცესში ერთმანეთი უნდა გავაძლიეროთ და ჩვენ თვლით რომ არჩევნებში საარჩევნოდ მოქალაქეების მობილიზებით ვაძლიერებთ პროტესტის მუხს და საარჩევნოდ გააქტიურებული, სისტემურად, ორგანიზებულად გააქტიურებული ადამიანები, თავის საცხოვრებელ ადგილზე, სოფელში, ქალაქში გააქტიურებული ადამიანები, გაცილებით მეტად. ეს არის 90-იანი წლების გადმონაშთი, მეგობრებო. ესეთ პოლიტიკოსები მოსაწყენია უკვე რა. რაღაც აბსურდზე, რაღაცას დაისახავეს, ციგიჟეს და გაუთავებლად ლაპარაკობენ. სხვა საქმეა ლევან ხაბეიშვილი, ალაპარაკებული პიტერ კანტროფის მეგობრებო, ძალიან მაგარი კაცი. გავუშვით თუ შეიძლება? ჯეკა. ერთი მნიშვნელოვანი რამე უნდა გვესმოდეს. მუდმივად ველოდებით ამ ბოლო პერიოდში ივანიშვილი რა განაჩენს გამოგვიტანს. ეს უნდა დასრულდეს, მორჩეს ამ ახალგაზრდასაც მაქსიმუმ ერთი თვე მოუწევთ ციხეში ყოფნა და 4 ოქტომბერს ჩვენ ესენი მშვიდობიანი რევოლუციით უნდა გავისწოროთ. ახლა ივანიშვილი და მისი ბანდა დაელოდოს 4 ოქტომბერს რა განაჩენს გამოუტანს ხალხი. ეს დღეს მოხდა ეს განაჩენი დადგა განაჩენი 8 საათზე მე მგონი 2-დან 2.5 წლამდე გამოუტანეს განაჩენი ჯგუფური ძალადობის ბრალი დაუდასტურდა სასამართლომ გამოიტანა განაჩენი და იქ არის გადაღებული და იქ სცადეს რაღაც დებოშის მოწყობა და ასე შემდეგ და ეს კარგია იმიტომ რომ არ არის ძალიან კაცრი ну გაითვალისწინეს ალბათ ასაკი და ასე შემდეგ მაგრამ დასაჯელები რო იყვნენ აი ამ ქმედებისთვის რაც ჩაიდინეს და აწი ეცოდინება ყველას რომ პოლიციელებთან ჭუბი და იცი რა ზოგადად რაც შედეგის მომტანია ყოველთვის უაზრობა არ არის მაგრამ ადამიანმა რომელიც რევოლუციაზე თუნდაც მშვიდობიანი ხა ეს რაღაცას ბატყუებს თავიდან იძახდა დავამხოთო მაგრამ მშვიდობიანი რევოლუციას რო ამბობს ყველა ქმედება რომელიც ძალადობრივია უნდა იყოს შინაგანად ძალიან შვილებოდა ახალგაზრდებოდა ყველა რომ შეიძლება დაისაჯოთ ანუ რისკი არის საქმე შეიძლება მოგერიონ შეიძლება ხო ცემა არის მორევაზე და როცა შენ გიკვირს რატო გიჭერენ ანუ აღშფოთებას გამოხატავ გულწრფელს რომ რატო მიჭერთ ეს არაადეკვატურია რა ასე რევოლუციონერია ჩეგევარას რო ეთქვა რომ რას მერჩით მე რა შუაში ვარ ტკივაო ხო ნუ დაახლოებით რევოლუციონერი თუ ხარ და მებრძოლი თუ ხარ შეიძლება გეტკინოს ხო ხო და აი ეგ სამწუხაროდ ხო არა შეგვებული უნდა იყო ხო კარგი სამადაშვილი ჩვენ როდესაც ამ არჩევნების ბრძოლაში შევდივართ ეს არანაირად არ უპირისპირდება ქუჩის პროტესტის გზას პირიქით მე ძალიან მნიშვნელოვნად მიმაჩნია მრავალრიცხოვანი და ძლიერი ქუჩის პროტესტი და საზოგადოებრივი პროტესტი ამ ხელისუფლების წინააღმდეგ და საერთოდ უნდა გამოვიჩინოთ რაღაცა არ ვიცი ცოტა მეტი კრეატიულობა, ცოტა მეტი პასუხისმგებლობა, რა გზებით ვაპირებთ რომ წინააღმდეგობა გავუწიოთ იმ პროცესს, რომელსაც ქვია ერთადერთი რამე ამას ქვია ჩვენი სახელმწიფოს გაუქმება და საქართველოს ოკუპაცია, მთლიანად მთელი ჩვენი ქვეყნის ოკუპაცია. გაწეულა გური. პროქსი რეჟიმით. გუჩებზე გაიწია. რაზე? გუჩებზე. გუჩებზე რას? გუჩი. გუჩი ეცვა? გუჩები. სუგები. რა გუჩები ვერ გავი გუჩი ეცვა? ხო. გუჩი ეცვა რა პრობლემაა? გუჩი პაზიგი ყველგან იაფად გუჩის ვიცი ან ირბენდა და ბიჭო ეხა მაგათ კიდე რა ხდება იცი რომ მაგათ ხა პრობლემა აქვს სერიოზული შემდეგი ხასიათის რომ შიგნით ხო მართლა 10 ნაწილად არიან დაყოფილები რა და რაღაცნაირად ერთმანეთს თავაზობენ ვითომ გაერთიანების ასე ვთქვათ გეგმას მაგრამ აგერ ჩვენ ვიხილეთ მაგ გაერთიანება როგორ დგება ტიპით დგას ლელო იუდა და ასე შემდეგ რა კი ბატონო ლევან სანიკიძე ბუბოზის ვაჟი გულბოზ ჯუნიორ ჩემი მიზანი არის რომ ბიძინა ივანიშვილის გამარჯვების დღე იქცეს მისი დამარცხების დღედ. ეს შესაძლებელია სხვადასხვანაირი ფორმით დავინახოთ. ვიღაცისთვის შეიძლება იმ დღეს დაიწყოს, იმ დღეს დამთავრდეს ღმერთმა ქნას,
აი ღმერთმა ქნას, იმიტომ რომ მე იმ პოლიტიკურ ორგანიზაციას წარმოვადგენ, რომლის მთავარი მემკვიდრეობაც არის რევოლუცია, ვარდების რევოლუცია და მე ღრმად მწამს. ვარდების რევოლუცია რო არ მომხდარიყო, ამ ქვეყანაში არსებითი გარღვევა ვერ მოხდებოდა. იქნებოდა ნელი ჭაობი, ნელა განვითარება, ასე ბორბაში ჯოხის გარჭობა და ასე შემდეგ. აი ეს იქნებოდა. და ეხლა შეუძლებელია მე ამ სიტყვის მეშინოდეს, მაგრამ ესაც დამოკიდებულია ხალხის რაოდენობაზე და ხალხის განწყობაზე. იმიტომ რომ ამ პროცესს თუ რამე ჭირდება, მე ამაში ვარ 100% დარწმუნებული. 26 ოქტომბრის შემდეგ აქციები იყო პოლიტიკური ორგანიზაციების და ჩაფლავდა პირდაპირ თქვათ 28 ნოემბრის შემდეგ იყო სახალხო და გამოიწვია ივანიშვილის რეჟიმის უმძიმესი დაზიანებები. თუ ეს პროცესი იქნება სახალხო და უნდა იყოს 4 ოქტომბერის სახალხო, ბიძინა ივანიშვილს ელის დიდი გამოწვევა. მინიმუმ ახალი პროცესის სტარტი უნდა იყოს, სადაც არჩევანი იქნება ქართველი ხალხი და არადანი იქნება ივანიშვილი. ასაგებია. ხო, არჩევანი. მე ერთადერთ კორექტურას შევიტანდი გულბოს ჯუნიორის ამ სიტყვაში. ის ამბობს, რომ წარმოადგენს პოლიტიკურ ორგანიზაციას, რომლის თავარი მემკვიდრეობაც არისო რევოლუციაო და რეალურად გულბოზი და გულბოს ჯუნიორი წარმოადგენენ პოლიტიკურ ორგანიზაციას, რომლის თავარი მემკვიდრეობაც არის გაუპატიურებული თანამემამულეები. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ შეხსენდეს კიდევ ერთხელ, იმიტომ რომ ძალიან აქტიურად ხდება ხოლმე გაბაიბურება ამ ძალიან დიდი საქვეყნო ტრაგედიის. ხო და რევოლუციით მოვიდა, კი ბატონო. კვაზ რევოლუციით ნაციონალურ მოძრაობა, მაგრამ თავად მემკვიდრეობა დაგვიტოვა ის, რომ მას სისტემურ წარმომადგენლად ადამიანების გაუპატიურება დანერგა და სხვა ყველაფერს. სიკეთეს, რომ თავი დავანებოთ, მსგავსი კრიმინალური და ამორალური ქმედება არც ერთ ხელისუფლებას თავისი ხალხის წინაშე ესეთი სისტემატიზირებული ხასიათით არ ჩაუდენია. შესაბამისად, არავითარ შემთხვევაში ჩემო ძმაო, შენ რევოლუციის მემკვიდრე არ ახლა გაუპატიურების მემკვიდრე. ხო, ცოტა საერთაშორისო ურთიერთობებზეც ვილაპარაკოთ, აი დატოში ამერიკასაც თქვა თქვა, რომ ევროპას შეუძლია ჯარი არა არ ვიცი ჯერ. აზიან უნდა ყოფილიყო ჩვენი თავი. აბა ნახე Fox-ს ნახე BBC-ზე, CNN-ზე და არაფერი ისეთი სენსაციური არ ვთქვა. მე მეგონა რომ იმას იტყოდა, რომ უცხო პლანეტების ხობალდი მოფრინავს. იცი რომ მოფრინავს? რატო არ მოფრინავს? რაღაც საგანი ციური სხეული მოფრინავს, არ გაინტერესებს ეგა რომ მოფრინე უცხო პლანეტელები. რას ეტყვი აი? ზუდო ეტყვის. არა, სხვათა შორის დაიუდვირი, მიუდვიგი. ხო, ქართველებს მეგონია მაგას ვეტყვი. არ შეგვაწუხებენ. დაიუდვირი, მიუდვიგი. უნიკალური ხალხი ვართ რა. რატომღაც დარწმუნებულები ვართ, რომ ჯიგრები იქნებიან. ან ყოველ შემთხვევაში ჩვენ ჯიგრები და საქართველოში ხო, აი ფანტასტიკურ ფილმებში ხო, საქართველოში არ ჩამოდის არც ერთში, ანუ აქ შეიძლება ფანტასტიკური ფილმები გვაქვს ჩვენ. არა, უცხოელების გადაღება იმას გულისხმობ რა, sci-fi რაღაც ისეთი. ქონდა ჩვენ რომანები. სპირალი, კი. სპირალის მერე არ ქონია არაფერი. არა, რომანები სადმე არის? რომანებიც მე მგონი სპირალია ბოლო. არა, უცხო ცივილიზაცია და ცოცხალი ორგანიზმები სადმე ფიქსირდება ქართულ კინოში. ისევე როგორც ქართული მისტიკური ტრადიცია არ არსებობს, იმიტომ რომ ჩვენ იმდენად ვართ რეალობის გამისტიკურებით მოცული, ისეთ სუფრაში ვარ და ისე ვართ, რომ აღარ გვაინტერესებს რა. ცოტა ეს არა, რატო ქართული ზღაპრები, მითოსი მათ შორის ვაჟა-ფშაველად შეიძლება, ანუ მისტიკა გვიყვარს, მისტიკა და მითოსი რაღაცა გადაჭაჭულია ერთმანეთთან და გვაქვს მიდრეკილება მათ შორის. ვაჟა-ფშაველას აქვს, რა თქმა უნდა, გველი ჭამენი, ძალიან მაგარი, ძალიან ანთეისტური რომანია, ქმნილებაა, მაგრამ არ განვავითარეთ რა ეთქობა რა. ხო. ჩვენი კულტურა ზოგადად ერთჯერად და ერთჯერადი სულაც არ ნიშნავს ცუდს. ხიარულია, სიკვდილზე არ ფიქრობ. ცუდს არ ვამბობ, ერთჯერადი ნიშნავს რას, აი ყოველთვის ამას ვიყენებ ხოლმე რა. აგამბენი ამბობს ესეთ რამეს, რომ კულტურის განმარტება არის ესეთიო, რომ რაღაცა სკოლა, რომელსაც შენ აითვისებ, არ აქვს მნიშვნელობა შექმნი თუ არა, შემდეგ განავითარებ, განავრცობ, ცოცხალია, გადასცემ სხვას და ესაყვება, რომ ევროპა არ შეიძლება იყოს ცალ-ცალკე, ანუ ის ერთიანია, იმიტომ რომ პლატონი უფრო მეტად იტალიური შეიძლება იყოს, ვიდრე ბერძნულიო და მაგალითად იდეალიზმი საფრანგეთში დაიწყო, მაგრამ გერმანიამ მერე გარდაქმნა, მერე გააგრძელა და ნეომარქსიზმი. აი
და ეს ათვისების სკოლა ჩვენ ცოტა არ იყოს გვაკლია რა თითქოს მაგრამ სამაგეროდ გვაქვს ერთჯერადი ფენომენები გამონაკლისები რომელიც არის ვეფხისტყაოსანი ისეთი მაგარი პოეტები რომლებიც ყავს სოფლიო დონის ამ 3 მილიონი ხელოვნება ამ 4 მილიონი საგალობლები საოცარი და მართლა უცნაური ქვეყანა ვართ მაგ ხრივ იმიტომ რომ კიდაობა გვაქვს მაგარი მაგას ვამბობ ბიჭო ოლიმპიური მედლები გორს აქვს უფრო მეტი ვიდრე მაგარ ქვეყნებს ზოგს გორს და ქუთაის ერთად ხო საერთოდ საქართველოს ხო ბიჭო უცნაური ქვეყანა ხო არა ხო და უცხო პლანეტელები რომ მოფრინავენ საქართველოს ეს მეტყველებად მე პირველი ქრისტიანი სახელმწიფო ვარ ხო თუ მეორე ხო და შე რომელი გონია მეორე ვარ თუ პირველი რომელი ქვეყანა ქრისტიანი ნუ ბიზანტია იყო პირველი რომი იყო ქრისტიანობა პირველი ვინ მიიღო რომმა ჩვენ თუ სომხები ნუ რა ვიცი ხე ისეთ საკითხია გვინო პირველი ვინ აღმოაჩინა გვინო ჩვენია და ყველი და სხვათა შორის ყველაზე მიდის ეხა სამეცნიერო კვლევითი პროცესები ყველა გიждდება ამაზე იმიტომ რომ როგორ შეიძლება და მე ველაპარაკე ძალიან საინტერესო ისეთი ის იყო რა ქვია შამანური იმებით მოცული რაღაც ბრაზილიელი რომელსაც ველაპარაკე პორტუგალიაში და ძალიან ნამოძრავები ტიპი იყო და ქართული სამზარეულო რო გავს ინჯეო просто გემოს ვერ ვადარებო რა ვერაფერს იგი და ისე ხსნი და ეს რაღაცა ეს საოცრებებიო რა მართლა უნიკალური თემები გვაქვს და ბიჭო ღვინო არის ჩვენი ანუ ღვინო ჩვენი წარმოიდგინე რა დადასტურებულად 8000 წლიანი ბიჭო აი ხა ძალიან ნუ გაუბერე ჩვენ ღვინოც გვეყოფა და ყველაზე მიდის თემა არ გინდა ღვინო ჯობია და ღვინო და ყველი ჩვენია ნუ მიდის მეშინი რაღაც სიგიჟეებში არ გადავიდეთ ჩვენი მოძმეერის ბიჭო BBC-მ დაწერა ძმაო ღვინოზე და ღვინოზე კითხვის ხუთი რა ადგილას იყო და ო და მაგას ვამბობ მეტი ჩვენ რატომ გადავიდეთ ჩვენი მოძმეერის ბიჭო გავიგე მაგრამ რა ვიცი კაი ნუ რაც გვაქვს ზედმეტია ხო ბაზარი არ გვინდა რა და თან ნახე შალვაში საიდან დაიწყო ლაპარაკი მისტიკა არ არის ის რომ ჩვენ ესეთი პატარა ქვეყანა აქვს ამდენი რა და თან ჩვენი არავის რო არ ესმის ჩვენი ენა მარტო ჩვენ გვესმის რა სხვისი ანუ მეტი მისტიკა რა გინდა ხო და საიდან დავიწყე ჩვენი ხმა არავის არ ესმის მოფრინდნენ ჩვენ ვართ დარწმუნებული ჩვენ ვართ ვაფშე უცხო დავათრობთ რა რო დავათრობთ მოიპატიზე მოვდანი ბატონო რაღაცა რომ მოგიშვიროს არ გინდა ბატონო მოვდანი და დაგვიხვდა მობრძანდი ბატონო სტუმარიხტის იმერლები არიან ყველაზე კარგი სტუმარიხტისა მობრძანდი ბატონო დავბრძანდი ისე ამინძე დაველაპარაკები და ასე დიდი მადლობა იმისთვის რომ არსებობთ მეგობრებო ჩვენ ერთმანეთს შევხვდებით აუცილებლად ხვალ გამარჯვება უსურვოთ საქართველოს კვიპროსის ეროვნულ ნაკრებს ფეხბურთში დღეს უკვე გამარჯვება მიულოცოთ ეროვნულ ნაკრებს კალათბურთში კვიპროსი დაამარცხა 30 ქულაზე მეტი წინსწრებით ბუდგუზონიას ბოსნიას უნდა მოუგოთ ახლა და გავალთ ჯგუფურ ეტაპზე და იქიდან ბოდიში ერთი ვიგჯერ არ ვიცი ბაჭო ბოდიში ბოსნიას ფეხბურთში თუ კალათბურთში ბოდიში თურქეთთან კალათბურთის ყველაზე მაღლები სტატისტიკურად ბოსნიელები არიან სერბები ჰოლანდიელი არა ფეხბურთში არ არიან ხო ეგეთი ნუ ეხლა ურე ჩვენ სადაც ერთი კვირის წინ მოვუგეთ მოქმედ სოფლიო ჩემპიონ ესპანეთს თან მოშნად კალათბურთს 14 თუ 12 ქულიანი სხვაობით მოუგეთ საქართველოს ნაკრებმა კალათბურთის ეროვნულმა ნაკრებმა ესპანეთის მიმდინარე ჩემპიონს პირველი თამაში ევროპის ჩემპიონატს. ნუ მერე დაუმარცხეთ ესპანელები ჩვენი ბულკები არიან. დღეს გავიმარჯვეთ. კვიპროსთან ულოცავ ისევ კიდევ ბიჭებს რომელსაც ლიბერალებიც დიდი ქოქოლა დაატყდათ მას შემდეგ რაც ღირსების ორდენების თანხმობა გადაცხადეს, გაგემახსოვრებათ ალბათ ერთი ამბავი რო ატეხეს და იმათ უხარიათ განსაკუთრებით როცა სამწუხაროდ მარცხავა ხოლმე და ხვალ თურქეთთან უსურვოთ ჩვენ ნაკრებს გამარჯვება. მაგარი ნაკრები ყავს. კვიპროსთან კალათბურთს ნაკრებმა მოიგო დღეს და ხვალ ფეხბურთს ნაკრები თამაშობს თურქეთთან. თურქეთთან თამაშობს. კი, სოფლიო ესე იმას. ხო და ლაპარაკობ რაღაცა აბდაუდად ბიჭო გამიჯნე. გამიჯნე რა ძმაო რა და კარგად ძალდებოდეთ. ფეხბურთში მე მაგარი ვარ, მაგრამ კალათბურთში ვერ ვარ. მე არც ეს სპორტში არ ვარ, სამწუხაროდ მაგარი. ბილიარდში. არც ხვალ გვემცნოს ნაკრების გამარჯვება და უცხოს სამ და კოს. კარგად ძალდებოდეთ. ნახვამდის.